და განვაგრძობთ გამოშვებასა, როგორც მე უგნებიან, ჩვენ უკვე შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროში იმყოფება და რეფორმის შედეგების პრეზენტაციას ესწრება. ელენე, გამარჯობა, რა ხდება მანდ მითხარი? ძახელინე, სამედიცინო მომსახურეობის გამოჯობესების მიზნით მიმდინარე რეფორმის შედეგები დავით სერგეიკო ბრიფინგის ფორმატში სულ რამოდენიმე წუთის წინ მის მოადგილესთან ნინო ბერძულთან ერთად შეაფასა ხარისხი სამედიცინო დაწესებულებების მომსახურების ხარისხი და ინფექციური კონტროლი იყო ის მთავარი კრიტერიუმები, რის მიხედვითაც თბილისში მდებარე 10 მსხვილი სამედიცინო დაწესებულება შემოწმდა. როგორც მინისტრმა აღნიშნა, გამოვიდა მნიშვნელოვანი ხარვეზები ამ შემოწმების პროცესში. უფრო დეტალურად რა იყო რეფორმის მთავარი მიგნება და რა ხარვეზები ფიქსირდება თბილისში მდებარე დაწესებულებებში, ამაზე უფრო დეტალურად მინისტრის მოადგილე ნინო ბერძული გვესაუბრება, რომელიც შემოგვეხვდება პირდაპირ ეთერში. ქალბატონო ნინო, რა კრიტერიუმების მიხედვით მოხდა შეფასება სამედიცინო დაწესებულებების და რა არის ის მთავარი ხარვეზები, რაც გამოვლინდა? გახსენებთ, ჩვენ შევიმუშავეთ კითხვარი, რომელშიც ასახული იყო, ასე ვთქვათ, ის ძირითადი კრიტერიუმები, რომელსაც დაწესებულება უნდა აკმაყოფილებდეს გამომდინარე იმ, ასე ვთქვათ, ნორმატიული აქტებიდან და ბრძანებებიდან, რომელიც უკვე არსებობს და დამტკიცებულია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ასეთი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმები არის ჩვენ, ასე ვთქვათ, გრადაცია გაუკეთეთ და მიჩნეული იქნა როგორც კრიტიკული კრიტერიუმი და ასევე კითხვაში იყო არაკრიტიკული, ანუ ასე ვთქვათ, არასავალდებულო კრიტერიუმები, თუმცა ეს არასავალდებულო არაკრიტიკული, ასე ვთქვათ, კრიტერიუმები მნიშვნელოვანი წინაპირობაა იმისა, რომ მოხდეს, ასე ვთქვათ, კრიტიკული აუცილებელი კრიტერიუმების დაკმაყოფილება. თვითონ კითხვარი, რის მიხედვითაც მოხდა ამათი მსხვილი დაწესებულების შეფასება, ასე ვთქვათ, შემუშავებული იყო ჩვენს მიერ, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად, და შესაბამისად ეს, ასე ვთქვათ, ადმინისტრირება ამ კითხვარის მოხდა ერთობლივად და მეთოდოლოგია, ასე ვთქვათ, მოიცავდა როგორც სამედიცინო პროცესებზე დაკვირვებას, დათვალიერებას სამედიცინო დაწესებულებაში, ასევე პერსონალის ინტერვიუს და შესაბამისი დოკუმენტაციის, ასე ვთქვათ, განხილვას. თვითონ კითხვარი შედეგებზე რომ გვესაუბროთ, რა არის ის კრიტიკული და არაკრიტიკული, ვთქვათ, შეუსაბამობები, რაც, ვთქვათ, გამოვლინდა ამ შემოწმებაში? მოგახსენებთ, რომ თვითონ მინდა აღვნიშნო, რომ კითხვარი შედგებოდა ორი დიდი ბლოკისაგან. ეს იყო პირველი ბლოკი, სამედიცინო დაწესებულების გარემოს, ასე ვთქვათ, სათავსების შეფასება, ძირითადად იყო ინფრასტრუქტურული, ასე ვთქვათ, ნაწილისგან შედგებოდა ეს ბლოკი, რომელიც მოიცავდა დაწესებულების შენობის მდგომარეობას, დაწესებულების, ასე ვთქვათ, ეიზო და სამედიცინო ნარჩენების მართვას, წარმომარაგება დაწესებულების, სათავსების სისუფთავე და თეთრეულისა და საწოლის აღჭურვილობის რეცხვა. ეს იყო, ასე ვთქვათ, ერთი ძირითადი ბლოკი და აქ გამოვიდა შემდეგი ხარვეზები. ყველაზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი პრობლემები იყო დაწესებულების ეიზოს და სამედიცინო ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით. მხოლოდ 40% დაწესებულებებისა დააკმაყოფილა ამ ბლოკში არსებული, ასე ვთქვათ, ყველა კრიტერიუმი, ყველაზე ძირითადი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ეზოში, ასე ვთქვათ, სამედიცინო ნარჩენების, ასე ვთქვათ, სამედიცინო ნარჩენების გარეთ, ასე ვთქვათ, არასწორი მართვა. მეორე, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, რომელიც ყველაზე მეტად გაუჭირდა დაწესებულებებს დააკმაყოფილება, ის იყო თეთრეულის და საწოლის აღჭურვილობის რეცხვა, ანუ მხოლოდ 30%-მა დაწესებულებებისა დააკმაყოფილა ყველა კრიტერიუმი, რომელიც იყო ამ ბლოკში. ელენე, ელენე, თუ არის შესაძლებელი, რომ ჩვენ სტუმარს ვკითხოთ, აი, მთავარი პრობლემა, რაზეც მიუთითებდნენ ჩვენთან იგივე კურაციოს წარმომადგენლები, ეს არის ხშირ შემთხვევაში გაურგენტულების, ასე ვთქვათ, შემთხვევების გაურგენტულების შემთხვევები, თუ არის ასეთები გამოვლენილი და ეს რეფორმების შედეგები თუ ითვალისწინებდა ამ კუთხითაც მონიტორინგ? დიახ, გაურგენტულების შემთხვევები რამდენად ფიქსირდება ის ამ ფონდ კურაციას მთავარი შენიშვნა, სწორედ ეს იყო ამ კვლევის ფარგლებში, რამდენად იყო საუბარი ამის შესახებ? ეს იყო ინფექციის პრევენციისა და კონტროლის, ასე ვთქვათ, ღონისძიებების შეფასების შეფასება იყო მთავარი მიზანი ამ, ასე ვთქვათ, კვლევის და ეს კვლევა არ, ასე ვთქვათ, მოიცავდა ურგენტულ, ასე ვთქვათ, შემთხვევების გაურგენტულების, ასე ვთქვათ, კვლევას. ჩვენ ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ასპექტი ამ კვლევისა იყო, რომ ჩვენ დაგვედგინა, ასე ვთქვათ, გარკვეული წარმოდგენა შეგვექნა თუ რა, როგორ აკმაყოფილებს
ეხება სამედიცინო დაწესებულებ ინფექციის პრევენციისა და კონტროლის ღონისძიებებს და იმ ასე ვთქვათ არსებული საორგანიზაციო და ნორმატიული ბრძანებებს, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო ასე ვთქვათ უკვე დამტკიცებულა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. რა იქნება ვთქვათ ამ შემთხვევაში, როგორ რეაგირებას მოახდენს აი ამ დარღვევებზე ჯანდაცვის სამინისტრო? შემდეგი ნაბიჯი რა იქნება თქვენ მხრიდან? რა თქმა უნდა, პირველი ეტაპი არის ის, რომ ჩვენ დაწესებულებებთან ერთად მოვახდინოთ იმ ხარვეზების ასე ვთქვათ იდენტიფიცირება და შესაბამისი რეკომენდაციების მიცემა ამ დაწესებულებებამდე. ჩვენ მოვამზადეთ პორტფოლიო ყველა დაწესებულებისთვის, ანუ ის ხარვეზები და რეკომენდაციები, რაც ასე ვთქვათ ჩვენ შევიმუშავოთ, მიეწოდება პორტფოლიო სახით ყველა დაწესებულებას, მათ მიეცემათ გარკვეული დრო ხარვეზებიდან ასე ვთქვათ გამომდინარე, ზოგი იქნება მოკლევადიანი და შესაძლებელია რომ გამოსწორდეს ერთი თვის ასე ვთქვათ ვადაში, ზოგი სამ გეკვლენი ძალიან ასე ვთქვათ ვადაში. ხოლო შემდგომში უკვე ვაპირებთ რომ მოხდეს ყველა დაწესებულების ამ კითხვის მიხედვით რანკირება და შესაბამისად უკვე ამ დაწესებულებების ატვირთვა რანკირებით ჯანდაცვის სამინისტროს ვებპორტალზე. დიდი მადლობა. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ შემოწმება მხოლოდ თბილისის ათმსხვილ კლინიკაში განხორციელდა, უკვე შემდგომ პერიოდში კლინიკები ყოველთი რეგიონის თბილისის ყველა კლინიკები დააქვემდებარება შემოწმებას. ძალიან დიდი მადლობა ელენე გოგბერაშვილი ჩვენთან პირდაპირ ხაზზე დღეს ამით